Dinam și trebuie să cerut file, bo da brundi, măcret rogoți că ce mi s-am zareul, dar ca dacă vun video, vin pe Twitter moment, la vaținat. Da brundi. Carcasie, ce rato? Carcasie de tui, ce scali gateți, da? Bolom de gușina, helati, o gateți, buni, ghia mi i da moi da la ce nu ghia, tu mi mi zgau ce ceva, iridus. Ai, ai eseti? Punilit, ornadua teria, zirpasebo, ragagavak, etet nu, arbat imat, imragace, imat satkmauda imushava, mara, sabolo, jamshi amangasna. Zedat eria, ola peri, cemot bilebo, da cemot bilebo, tu gagici debat, gagici das, analizacija, ragaca, ico, etet, lisa, ratkmauda, hoist, lisa ziari, gatulili. Iți-o de trot, îi dot tornado, martra gardia, da, vii toale de zambe, duhoiți, trose vii ceavat alet, magram, trose vii hațat ghizde, și vii vii homu hlebit, adică te buda vei rud gheba, da, est punili, acea ara punili, meret, vii spaluna da, s-a trogul ați elia, o las clam hobie, da, eti zid, uit, iseti, ca casieț zevar, aligat et da, Gushin ratkma unda, qolaperi maits ekhla gavaketi me, imito ro bavshebi daobania, mara mekna ekhla sadmeloda me. Nenela vushvebdi, nenela gadioda da mate modi miesarme. Miesarme, nakhet chemi bitsi im dges tamnam gamogzavna shampuni bavshisa. Tamo tvilo pirlat daobane da iseti vashkatsuri suni ak. Am șampun, sarat, nari, bici, sari, bauși, sarat, zarmos, oski, tonat, zarmos, oski, asa, zarmos, onari, tida baneo, jana, obunda, ce ai bauși, rat, ar fi sunia, ako. Ei, oni șampun, e zed, rahat, ia de dicuna. Rahat, ia. Ho. Supermene. Supermene, bia, hati. Rovandi, tam, ama șampun, e ci, rada, imiti, e toboda. Una, voi, tani, sunt goni. Aze, ce mod bine, bo, dacă brunit, isem halisiani jana, rad că m-au dat, tot au bine viulet, țină că e și abaci. Ai? Ai, ara, nu a brunit, sunt gamuci, de super nu. Ai, e. Ai, e. Ai, șampun, madloba, zuis pasul, tam, o didi madloba. Asta e și în gamuci, zami, sapule, suhmare, idealul, Cei sapule mate s-au ciuke, hodame pna ola peri, dau carge, dar ogor vine viule meret, ca sa conda gide carge, ce bira dobe bida dan bruna mara. E si seti iar, ca sni sferta spove, prasu și gnite ceva, ola peri s-a putut bit stara, se puse se rita acces, ubralot. Mașini se gada sni lui rogor de cineva, da? Urme si magloba, tam, și ni s-a ciuke, stiu pasul ca mi-e pasul. Martla, Ideea cu imasro, iseti toalebii ac tamunasro, Biblia și țeria ro, sulis, sakeia o toalebii, da martalia, snam duilat, ikit heba adamiani suli toalebii, da. Ehla ghit hrat, tbilebo, ce mi gogo gamuk zamili, Jeffrey Matsuia, nahet la ramazia, ceațimuli, ideea cu imari, didi madloba, sumadlobe, spihti, imitoro, Aveți iesia, ce mi-ți coleba, ninos gamuc zambuli, el sabam. N-aș fi gura pe tine, n-aș fi gura. Tiri madloba, ninot, filo. Nino mi-a am tiri madloba, o să-mi zile, o mara. Rogava tiri madloba. Ai hrasa, pirul a dat gavit, eti da. Madloba, rogora era, tkwa. Nu tkwa. Maris Cebri, am hrasa bolos, țarian magra, mohtaro, i titeli zolebi, a cam asta sta. Idealurat mohta, țara maziari, picrop, coma țara mazia, țara mumț osmari, zilpasul, gura mici, este țara mici, la mașina, țara mici, la trop, hanehan mici, zileba gamici, desne, ide boar, nu pasa, ide pse siar. Inați rugit hrat, ansat smize siarul, iar nu pasa, am didi hain, dau divar homer, tira ca să luăm ce da. Moclet, ninom, ansat smize, am un zeu, da, uite, pe nimeni, deniari, rolavit, bi, alat, momit, epsi, sa, ne ziarul, e hrana, alat, sa, șezi, liba, da, și gata, și șeva, și eu, rat, că m-am un zeu, gram. Armi, ansat smize, siar, da, ha, ca, ca, ia, nu, tu, la, doar, ce, ansat smize. Mi-o, hrana, timp,
Ce ganabi știi, am să te mai sui știi, mara. Poți să mergi tu la doar ce pomei, a? Mama, lega, lega! Dar nu mergi, la ai ți sit cu ei, zui pasă, zui din madloba. E sprit ca ți minda, ca o ksna e hlabuși. Bărșe, ma, e ce țali gafsnes. Deci, mă rog, nu mi-a zis, litke. Are șocolatie, șalu șocolatie. Mă vici, mă mari să se ții litke de ucoa, Twitter. Twitter, ho, mă ucoa, ho, mă mari să te ții. Vici, mă ucoa, să se ții șalu șocolatie, dar mi-a zis, te rog, mă Kira, tu ești aici, Kira. Ne-ți mi-a șau șocolată. Șocolată, sau edulop s-a dat mie, era clinga, una mi-a acțios, a auzit și un solo, a spurat pe baratul pro, vidirea o de nobitari. A auzit și un solo, a nu tu vroi să s-ar chebru de hari schian, martari farmari. Asia. Ne-a insetiat în cortis. Ho, bun, pregon, a venit de șocolată. A care am zis că e afogavită, mi-a dictat ora, că da, pe sa. E fa, hide, gaule, scot, biza ce e mac idei, deni hili momit, ana, hoci, trei, o ce-mi da, pa de vizită, se cam usule. Ime deni hili momit, ana, scot, te lizam care mi-o fa. Da, și imbles, imbles, ho, madona, mați? Mama, mama, da, mama, da. Zomatli, udzeni, es udzeni, suflet udzeni, pitona, pita ce mi sta, ce mi babo, isei na hadahome. Hai, nu ce ko sam paši, sua sam paši, hei, mi dan ehla motuiteo, a igrei na hadada, pitona ce mi mat, alba is aulala kamanda, alui se se rogoni na hale. Dek embeși rogorari udzeni, na hed. Rad comandă asta ulita. Mă goni ca ca de psi în ahota. Va boci. E grema. Ho, va boci. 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 Va Când s-a gălat, am amat ce mi-a ogalat, am hurma care mi-a ochi, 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 E zgomot, le pici la lamazie, e șovi zgomot. Ava, Mihalieci, vini tu mă bine la dire YouTube, ro. Paradoxia mea, Kiro. Vicio dia candiro tornado, pe la pe san angreu, san adgureps da ureps. Da, ava, rogur da ați creia, să clip. O, pe da, da, da. Idei s-a zis paradoxul, ce mi-a dat de bizlis, ești drita dredait, o să-l apel, tvile voci, în adresa ta, ești drita ce mi-a dat o lapeli, da, la da, da, da. Și uași mu acția? Și uași mu acția, lela ze lama zi trelom, mi dodam conoda. Aia s-a mu acția, și uași de toalet, i-a dat la vani, dar merga mole din tel, tau i merga mole. Mă grea mare ușa, ți se tic, ar gata, va refla. Ize dik an khasiet zevart, bilebo arapsan miche uplebas, ekha mati sabadebis remontis lobianebi gamovtsot barbarobas da. Samagero santechnikis sivi shegilia shelos qela fenshi erkobi. Ai, ne martla tornadoebi da isini ze piratvis tsavle, rakvia imasa kide kaostikuri sodebi imati isa. Kroti. Kroti dasakhel araz meika trosi. Isa pružiniani calke, ceulebrivi calke, buhlepši rogor gadadis pružinia supro uabide baze piratvici quella perit bilebo. Da je gizino e papel. Madlo barmi. Eha mama dugut ava, ava, ui, eset ai, ide madlo ba una tkva, es mani kuru nacavus ehla es peri, tatat bilo, dedi madlo ba.
შენი მასა ქვია ბანტი რომ გამომიგზავნე იდეალურია ძალიან ლამაზია და ძალიან კარგად ახმარობ ყველაფერს უხდება თითქმის ეხლა არ მიკეთი ეხლა უბრალოდ ჩავირეზი მიკეთია მაგრამ ხშირად მიკეთია ხოლმე 1000 გამომგზავნილი ბანტი გამომიგზავნა ყვითელი ფერისა ჩხილის ლაკი და გამომიგზავნა ესეთი მე ხოიჩით რომ უფრო პასტელური ფერები მიყვარს ღიები ძალიან მიყვარს თეთრები, ძისფერი, მაგრამ ყვითელი ისეთი ლამაზია, მე ხო თვალს მიღლის. ხო მითქვია თქვენთვის, მანიკური მკვეთრი ფერები არ მიყვარს. მაგრამ ყვითელი ჯემჯემს ისე უხდება ყვითელ ყვავილებიანი რომ აქვს, რომ ისია, არ ვიცი, ჯემს ისე შეფერება, რომ საერთოდ ძალიან მომწონს და ესეც ძალიან ლამაზი ფერია და ვფიქრობ აი ხო ამ ჯემთან წავის მე ამ ფერს. დიდი მადლობა თათა. ესენი აქ დავალაპროფა და მოვადუღოთ ყავა. ყავა. კიდევ ერთი ორი სიტყვა იმაზეც უნდა თქვა. გუშინ ძალიან ლაითად თქვი, მაგრამ გერმანიიდან რომ საჩუქრად გამომიგზავნეს მე თანხა. ეს გოგო არის ჩემთვის აღმოჩენა ჩემთვის. სახელი არა თქვაო და ვერ ვამბობს, მაგრამ არის არ ვიცი აი როგორ ვთქვა რა. ძალიან დახვეწილი და ძალიან საყვარელი პიროვნება არის. სიტყვებით ვერც გადმოვცემ ისეთი გოგო არის. ძალიან ძალიან უთბილესი და ჩახუტება რომ მოგინდება და გულში ჩაკვრა. აი ეგეთი გოგოა და კიდე ერთხელ მინდა რომ მას გადავუხადო მადლობა. ფიქრობ, იქნება ვიყიდო ჩაიდანი. არა მაქ ხოიც, თიმდღეს ვიღაცა მითხრა, ნეტა ვინმე მას შენა ჩაიდანი გამიგზავნო საჩუქრათაო. ისეთი ისაძამთ მართლა ხუთი ჯერ დაპანიკარდა. ფიქრობ, რომ ვიყიდო ელექტროძვირფასებო. იცით რატომ? აი სამაც არ მიყვარს მე ელექტროში ადუღებული ხა ყავას სულ მითვადგებ, ხოიც. მაგრამ ის საშკენი როა ქიზიც არ მიყვარს და ნიკა მიტოვებს გაზზე ხუთჯერ დამიწვა იმიტომ გაფუჭდა ესე რა თქმა უნდა ხა უბრალოდ არის ეს არ ვიცი 13 ლარი მივეცი მაგრამ ელექტროს ფიქრობ რომ ვიყიდო ელექტრო გამორთავს და ვსიო და მინდა ამ ძალიან ძვირფასი უძვირფასესი ადამიანის გამგზავნილი საჩუქრით ვიყიდო ჩაიდან. რა გინდა იყიდე? ჟამ ისე მითხრა. ჟანიკო, მისცეთ ერთში მომიცი. ზოგი მარტივი გავსი როგორი. როგორ მიხარია რამდენი მეგობარი შევიძინე დღეს კომენტარი წავიკითხე ისეთი ჩავამაგრეთ ფილებო მომიცგია ერთ შენ ტელეფონი დილას რო დაიწებ აი ამ კომენტარის წაკითხვით როგორ შეიძლება რომ 400-ზე იყოს უამრავმა ადამიანმა პირველ ვიდეოზე მე მგონი არის ათასი კომენტარი, პატარა ვიდეო რო ჩავწერე, აი ხა გეტყვი ზუსტად დიეს ტელეფონი მიჭირებს, შევიდე. მე მგონი ათასი კომენტარია. აი მე არ ვიცი. მადლობთ, მადლობთ და ძალიან მიყვარხართ, ძალიან, ძალიან. რვა ათასი ნახვა პირველ ვიდეოს. აი საწუთიანი როა და არა 400 არა ისა 1000 არა ბოდი შემეშალა მე ნახობზე ამერია 400 კომენტარი აქვს 405 კომენტარი აქვს პირველ ვიდეოს მეორე გუშინდელი ვიდეო 6000 ნახვამდე აქვს უკვე და 127 კომენტარი აქვს ვიდეო და უნდა წავიკითხო ერთი
გოგოს მოწერილი კომენტარი. ჟანა, იცი როგორი ოჯახი ხართ? Ai adamiasom matls agrdzinobinebt. Sheizleba adamias zalyan bevri puli khondes. Da pufunebashi tskhovobdes, magra ar gaachdes is qvelaze dzvirfasi da mtavari, rats tkven gagachet. Da rats tkvens ojakhshi igrdznoba. Me magalitat მრავალ შვილიანი ოჯახი ხავს და შემიძლია თამამად თქვა, რომ თქვენი ვიდეოების ყურება და თქვენი და თქვენი მეუღლის მოსმენა ჩემთვის არის დიდი სტიმულის მომცემი და ძალიან და ძალის მომცემი. Და იცით რატო? Კიდევ ვიმეორებ, რომ თქვენი ოჯახიდან იგრძნობა მადლი. Madli ari udidesi ragatsa ar vitsi ragatsa udidesi ragatsis gamomkhatveli sitqo ari madli romelits natkma unda qela enashi ar ari es kartulshi ari eseti zan dzvirfasi sitqo madli ki nabirat მე თვალყურს სვადევნებ ქართველ და უცხოურ იუთუბერებს. Და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ის მადლი, ის დადებითი სუფთა ენერგეტიკა, რაც ოჯახშია და რაც ძვირფასია და რაც მე ძალას მაძლევს, მხოლოდ თქვენი ოჯახის ყურებით და მოსმენით შევიგრძენი. Მე ყოველდღიურ რუტინაში და ყოველდღიურ ოჯახურ საქმიანობაში ძალიან მაგრად მეხმარები. ჟანა, და ამისთვის მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. თქვენი სისუფთავე, წესრიგი და მადლი ჩემზეც ახდენს ზეგავლენას. Da agretve tkveni meuglis damamshvidebeli saubari da mshvidi khmis tembri da ghtisnieri saubari zalyan ishviati da zainteresoa im sakartveloshi sadats me shvilebs vzdi miamaqeba da mikharia rom tkvenistana ojakhi arsebobs და თქვენისთანა წმინდა ოჯახზე დგას ჩვენი ქვეყანა და მომავალი. მიყვარხართ. ნატახტარში თუ მოხვდებით, ჩემთან გეპატეჟებით. იხარეთ და იდღეგრძელეთ. ჩემო კარგი. ეს კომენტარი დილით წავიკითხე. Da, უკვე ვიყავი იცით როგორ რო დაფრინა. Აი ისე ვიყავი უკვე. Დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო სახელი. Სახელი არ უწერია. Არა, უწერია სახელი მართა. Მართა ჩემო ძვირფასო. უღრმესი მადლობა. Мама, ასეთი თბილი და ტკბილი სიტყვებისთვის. Dila gami khalise da gami bedniere meshe. Martlao. Ar minda egre. Miqvarkhat, zalyan miqvarkhat, chemotbilebo. Tu chemgan dadebiti energiya modis. Rami, kho? Tkven ise mavsobt, ro es energiya ro ar gadmots, ar sheizleba. Brunavs, rogots bumerani. Chemgan modis, mere ise tkvengan modis. მასობთ მაბედნიერებთ, ჩემო თბილებო და ძალიან მიყვარხართ. უღრმესი მადლობა და რამდენი კიდე ესეთი თბილი და თბილი კომენტარია მოსული უამრავი. ეგეთ თვითონ ეს ტოპს. ოკეი. ას
ეხლა ყავს მომატებით მე და გია. გია. ტორტიცა გვაქვს გია. გიორგი ბატონო, ტორტი არ გვინდა რაღაცნაირად. ურაშები არ მომიდა მათჯა. ო, უი მოდი ება აჩვენე. ურაშები ურაშები. მერი აიცალა და ის არა ყია. ქაცური ურაშები. ნე ტიროდა. ის აეციცხნა ალბათ ბეწევი, მოიცალე ბიჭო, მოიცალე არ გინდა. იზოლაცია დაიწყო. მოიცალე გია, ხო ის არის. ჯერებაბე. ცებოვანია და. დაბრმინდა. მოვადუღოთ ყავა. მიფასებო, მოვადუღოთ და გაჩერდი ჯერა мама. დავიო. ჩემი გოგოს გამოგზავნილი ფრილის ლაკი. 1000. ო რა გამიკეთე. ნუ წერი გაიკეთე. გამოძინა. მაცას ერა გარეთ დარბის. ეს ლეკები კიდე უკვე მოიზადნენ ხმა თუ გესმით როგორ აკეთებენ და წრიპინებენ. შემოიყვანე მომი. უკვე დადია. და მაიმუნობენ, ეხლა მათი მათქო გარეთ გავიდაო. ერთი ძალიან გაიზარდა. მამალი რომელიც არის ძალიან ძლიერი. მამა, პოლიციელობა პიზენტა გაკავა. პოლიციელობა. საყალები არიან ძალიან. გოჭები, გოჭები ვითარია. ეხლა პირი არ გაკეთე, მაგრამ კაი. შე პოლიცია არა მასი ხარ. ხუარა მოვა გია ყავა. მამა. ეჩა მამიკო. მომენტი, მე მომენტი, მე მომენტი. ესე იგი მათე როგორ უყავს მამამისთან თამაში ვერ წარმოიდგენთ თქვენ რა. მე მანამდე გავასწრო. ბედნიერია ხოლმე გია რო არ ამუშავებს და სახლში როცა არის. უფ. არასწირდება არც ერთი წუთი და არც ერთი წამი. მამა, მაგარატარი სად არის? ხა. აღარასვენებს. ხა, რომ კოჩი. კოჩი რომ მოტრა, მაგარატარი სად არის? მა. ისი გინახი რა. სადა ესე ჩხილები აა ჩხილები თბილებო ესე იგი ეს გააფუჭეს სუდამე მწრა წამოსაზრდელი არის რაღაცების ხეხვაში და დავალაგე სუგანი და და წამომეზრდება ხოლმე ისე სადა ჩვენ არ თამაშობთ მამა, ასეთი ამბები, ჩემოლამაზებო. რავი, გინდა ტორტი? მე არ მინდა. შოკოლად შევადა. ტორტი არ მინდა. აღარ მინდა ამდენი ტორტი. ხერე ესე დაკომაი მამა. მამა, ესე გააკეთე წინა ხელი. აი ესე. წინ გააკეთე. ხავ უნდა დავრიჩი. ვიცი, ესე წაიღე. ადუღდა ჩვენი ყავა. რატომ? დავასხათ. კაფიანი გამოვიდა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ჩემი ყავა როგორ შეიძლება რომ კაფიანი არ გამოვიდეს? ეს გარეში არის ძალიან თული ცხოვრება. ძალიან. აი,
Gias capiani da udgio. Ateu ieci, e ca capiani, ani nu da, ca gias upro capiani. Mehto, radila gamite. Imi doar o ani do gamite. Tornado roi, ida, meu tari, gia, pus ragaze, hai, jamet, ki. Ocoi, mem goni, e ti ram, din da guci, da, uiti, da, gari, se va unda, s-o muta, tilari, sragaze, bicha, vaske, tu goni, ara, s-o muta, tilari, era mara. Asilari mai, asilari mai, si knepota, s-o muta, tilari, zemet, era colo, uite, ma. Ceambe, ragaze, bicha, vaske, da, este tornado roi, ida, gari, met, ki, bicha, pus nu va, hai, jamet. Mem goni, gamugreva, da, ștedeba, da, gamugreva, sa scopuli unda, da. Am de impus, am ugara, hai, jam, schidar, ui, găget. Tornadon. Da, uite, poba, pula, perma, e tati mokmet. Ho, rad, cum am da, pula, perma, e tati mokmet. Sagune, pilși, ne, ceva, ni le bis, helosne. Sadar, arie, na, este a țar, bine, hai, o jam. Alice. Uțnaură, da, intro, marta, da, va de bis, dresat, da, esit, ca da, ucere, situația, să-ți merg tu. Ei, alice, mint. Ești mi-a dat zbor. Ano. Și mi l-am mai zice că e bine movit, ano. Ghia sunt oameni de ca și de auzha, me va despre. Iseti la mazia, ești ce mi gada sa pare, veli, zvi pasebo. Iseti la mazia, nu la vizia. Ce mi da nino si diari? Una gata nu te vizi. Ai nahet, zvi pasebo, raza la mazia. Ias, tovi, ruga da mi gemetki. Nahet, ai, aha, țara periera, ce de batit cos, ne tepși zebevs, amasat, țara, amasat, actan, ara muțiraups. Ehla, ese ni ar vici ratu ak bolomde ver gasçorda es klionka tu ra moxta. Ar vici. Chota sitbo unda, ro. Kho, sitbo unda, sheizleba ro bolomde gaisharos, magra zalyan momtsons ra ulamazesia. Dade pavas agarapeli ar arstebshi da zalyan amsat gamoiqureba. Gati shegi. Eset pilebo ekha davliot qava utsdat da. Ce udget sakmes? O trehoit tramdeni sakmi ak kaps. Kam yere mami? Iseti magaria. Nu pavashen unda isakna da asjuro, tore tsam magaria. Itanash. Ya. Meguliara. A magas pekhs mos tekhaps tken ara. Gia, bulgate hilobaze, tiori si tu am nou cu atram. Rato, ești drebiro e pas, cum zine? Ho, imit, ol, ol, as scole bașia, este mato ce mi fode. Ho, e grea. Ol, tu stabilura tu eric nevia da miani. Da bulgate hilobaze, n-ar nici nostro. Ftisi mediara academia, smagalitat. Ftis moși și adamienevic, știgat gugate hiloba și ceavarnilan. Sahari va și țari moxenie buli, titon, ce laht kmașic, personaje briarie, misete bironevic. Miu heda o timi se rozalia nu poartă de gmirti, țhori vita sat kbebodnen, condat trol de sat gugate hiloba și țvarte podnen. Sertot, Martma de blubași, titon sasot arcueta, sasot arcuetileba, sodoșituleba. Titkos uimetuba. Sasot arcuetileba, sva. Mara gulgate hiluba, este ta sva. Sasot arcuetileba, uimetuba. Mara gulgate hiluba, uproisari. Rogurat eriagia, tu guliga gitkuta, cala cam gitsli. Oh, este ta sva. Igavepsi, da. Merita lepsat, smartula. Anu, შეიძლება შეგეძლოს რომ გააკეთო იმ მომენტში, მაგრამ აღარ აკეთებ, საქმესაც ვერ აკეთებ. Და ეს არის, ადამიანს ამძიმებს შენ ახო, გული როცა უტყდება რაღაცაზე. Რა თქმა უნდა.
ან ვიღაცაზე მაგალითად, ან მეგობრობაში, ცოლქმრობაში გამოვიდა. ხო, მე გამოვიდა. ჩემი ლამაზი. სამსახურში, ან ბევრი სფეროა, სადაც შეიძლება გული გაკეთდეს. მაგრამ ძალიან დიდხანს არ აგრძელდება ხოლმე საერთოდ. გულგატეხილობას ყოველთვის მოსდევს მე რაღაც ახალი. გუშინ წყალი არ იყო ჯერ გაკეთებული თბილებო, მაგრამ ვიფიქრებ, სიო ხომ დაავდგე, ბავშვებიც დავბანო. ბავშვები ნიკამ თვითონ დაიბანა, მათე დავბანე, მეც დავიბანე. იმიტომ რომ რამდენი ხანი ველოდო ახლა ამ წყას. შეიძლება ვერ გაკეთდეს, დანგრევა მოგიწიოს, დანგრევას დრო უნდა, ხელოსანი უნდა ნახო ეს, უნდა ნახო ის, უნდა ნახო რა ვიცი. მიხვიდე, მოხვიდე და ნამდვილად ესე ვერ ვიჯდები მეთქი გია. ნენელა გავუშვებთ ბოლო-ბოლო. ეგრეც რა რა ყოფილიყო წყას, გავათბობდი და ესე დავიბანდით ყველანი და გადავაქცევდი იმითი კრუშკებით, სხვა გზა არ იყო უბრალოდ და გავაკეთე ყველაფერი, მოვიხალისე, დავალაგე სულ ყველაფერი, იმიტომ რომ წყალი რო არისო ცოტა მიირია, მოირია, რა თქმა უნდა, ხელოსნები დადიოდნენ, შიგნით გარეთ მთელი ის მოწმინდე, ყველაფერი გავწმინდე, იმიტომ რომ რამდენი ხანი ხო შეიძლება დაელოდო და წყალიც გაკეთდა. ერთი პიროვნება იყო ჟანა, დაახლოებით 3000 წლის წინ ცხოვრობდა. მისი წიგნი ამოსის წიგნად არის მოხსენიებული ბიბლიაში. და ისეთი რთული პერიოდი იყო. ისრაელიერი სულ ომში იყო, სულ ხან ტყვეწას ხავდნენ, ხან სულ გაპარტახებაში იყო რა ეგ პერიოდი და არ აყავდათ ისეთი ძლიერი ჯარი, მეფე, მაგ პერიოდში დასუსტებული იყო ისრაელიერი და ბრუნ თითფილებო ის გავასუფთავე ხო ის ჩემი მოკლე მეხსიერების უტინო ტელეფონი. წავე, მაგრამ თხოვს, როგორ მინდა ტელეფონის ყიდვა აუცილებლად უნდა ვიყიდო ცოტა ისეთი მეხსიერების ტელეფონი, რომ ესე არის დამდანოს, ან მალე-მალე მთხოვს ეს გასუფთავე. აბაგია, რას აყვებოდით? ამოსზე ყვებოდი, მინდა რომ ბიბლიური თემები ხალხს მოენატრათ. რამდენიმე მომწერა რო გთხოვთო ბიბლიაზე ვილაპარაკეთ ისეო, საერთოდ არ დაივიწყოთო, იმიტომ რომ თქვენი ლაპარაკი შემდეგ წავიგ დავიწყო ბიბლიის კითხვა. გია, რა მხელა მადლია ხო ესა? ხო, რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ვეცდები რომ კონკრეტულად რომელიმე რელიგიის სწავლებაზე კი არ ვისაუბრო ხოლმე ჟანა. ხო, ზოგადად ბიბლიური ისტორია თვითონ ადამიანი რო წაიკითხავს, თვითონაც რო იგივეს წაიკითხავს რა. როგორც არა აქვს თავისუფალი დრო, ჩვენ 20 წელიწადი. იცი რა არის, მე ხა ეგ ჩემი გულში რაც ახდება, მე ხა ვფიქრობ სახლის ვაკუთხებინო. ეხლა მე წამს ესე და მორჩა, მაგრამ თუ ვინმე სხვა რაღაცა წამს დაუშავთ და სხვა რელიგიაშია, ესეც არ არის პრობლემა. იცი რა არის გია? ჩვენ თავისუფალი სახელმწიფო რო შევქმნათ, ერთმანეთს ვჭიდებით, მიხვდი? ყველა რელიგიის წევრი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს დაცული ჩვენ სახელმწიფოში. ხო ასეა, მაგრამ პირადად მე რაც ამწამს, ხო, ეს შემი გია. ეგ შენი პირადი სიცია და შენი და ჩვენ ზოგად თემებზე საუბარი, რა თქმა უნდა, ზოგად თემებზე რომ ვისაუბროთ, ხო, ბიბლიური, ეს ყველას წარადგება, ვფიქრობ. რა არის იცი? ადრე ხო წავიკითხე ერთი მესიჯი, არაფერს. ესეთი მესიჯი კომენტარი მოგწერეს, რომ ესეთი საკითხები უღდელმა უნდა ისაუბროს, ხო? მაგრამ თუ მე ასე ვიტყვი, რომ ასე უნდა მოიქცეთ, ესე უნდა გააკეთოთ, აი მართლაც უდლის ფუნქცია რაც არის, უკვე კონკრეტულად სწავლებების ცხოვრებაში გამოყენება, ლიტურგიული წესები, ეს რა თქმა უნდა ჩემი სფერო არ არის, ხო? სწავლება ხო მომისმენია უდლის ისინი. რა უნდა გააკეთო, ნათლობისთვის როგორ მოემზადო? აი ეს ამებზე არა გვაქვს საუბარი. გია, უდელი რო არის, თვითონ გიგინაძე იბოდიში დამავიწყდება. პირდაპირ ეუბნება ხოლმე, არ ვარგიტართ ხო? კატაგებებიდან მომისმენია. ჩვენ არ აქვს მაგის უფლება, რა თქმა უნდა, რომ ესეთი რაღაცები ვთქვათ, ხო, და ის უკვე კონკრეტულად კონკრეტულად მოდიხარ თუ აქაო. მომისმენია, ჯერ ლონცულობთო, გადიხართ მერე ვიწევლებითო, იგინებითო. ხო. ამას ხო ჩვენ ვერ ვიტყვით, ხო? ის შევეხები, ხო.
ეს უკვე მასშტაბლების ის არის, ხო, მოვალეობა და მასშტაბლები. თუმცა გულსატკენია ხოლმე ის, რომ მეც მითქვია ხოლმე, რომ რატომ ჭამთ მეთქი ერთმანეთს. კი, მოვეფეროთ, ჩავეხუტოთ, მაგრამ კიდე ლევანის ისინი მომისმენია, რომ პირდაპირ ეუბნება, როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ რა უნდა გააკეთოთ. ლევანი რა გვარია მხვდელი? მათიაშვილი. მათიაშვილი. ხო. ხო და ჩემო კარგო, გულგატეხილობაზე რო გაინტერესებდა, შენც რა თქმა უნდა გეცუდინება, გიმახსოვრება. ამოსი იყვას პიროვნება ისრაელიანი. და იყო უბრალო მშრომელი ადამიანი, ლეღვის კრეფავი იყო, აი სეზონური მუშა იყო. მაგრამ ძალიან ლეღვი მაშინ გათმული იყო. ხო, ძალიან ძის იყო. ღვთის მოშიში მორწმუნე კაცი იყო და შენ წარმოიდგინე, წმინდა წერილი რო იწერებოდა, ღმერთი ხო ერეოდა ამ წმინდა წერილების წერაში, ბევრი წინასწარმეტყველებები იყო, რაც თავოთ ანგელოზების მეშვეობით, ღვთის ხმის მეშვეობით ჩაწერილა და ეს ყველაფერი 66 წიგნად არის დღეს ცნობილი, ბიბლია მთლიანად, ხო? და ერთ-ერთი წიგნი აი ამ უბრალო ადამიანის სახელზე არის მოხსენიებული, ამოსია ეგრეთ წერილი. ხო. და დიდი არ არის, 2-3 ფურცელია ამ ფილოსოფიაში. მაგრამ შევიდა, ხო, კანონიკურ წიგნებშია და ხო და ესეთი სიტუაცია იყო, რომ ძალიან ძიმე პერიოდი იყო ისრაელში, ძალიან გულ გატეხილობაში იყო ხალხი. და ამოსი რას ამბობს, იცი? რომ წარაყავდესო, ნუშიო. და ლეღმა ნაყოფი არ გამოიღოსო. ფარეხი რომ დაცარიელდესო, პირუტყვისგანო. მე მაინც შენ დაგელოდებიო ღმერთო. ხსნასაო. ხსნას, შენ გახსნას დაველოდებიო. ნახე, გულგატეხილობაში განა არ იყო, მაგრამ მაინც ხელის მოსაჭიდი ყოველთვის არის ღმერთი ადამიანის ბუნებაში, ხო? რაღაცის უმაღლესი, რასაც შენ თვითონ უკვე არაფრის იმედი აღარ აქვს გარდა იმერთისა. კიდე ერთიც გამახსენდა, ჯერ მოვი. ამიტომ გულგატეხილობაში ადამიანი თუ ჩავარდება წმინდა წერილების შუქში, ეს ცოდვა არ არის. ეს მოციქულებსაც ემართებოდათ. მაგათად პეტრემ რო სამჯერ უარყო, მე გულგატეხილობაში ჩავარდა, იტირა. იტირა. არც მოინანია ძალიან პეტრე. კი, მაგრამ იესო იუდამ საერთოდ თავი მოიკლა. იესო არც კი შეახსენა პეტრეს, ეს რა გააკეთეო, ხო გაგაფრთხილეო, რომ სამჯერ უარ ყოფო. აგერო? ეს საერთოდ არც დარაწერია, რომ იესოს რაღაცა ეთქვა საყვეთური. ირიქით რამოდენიმე უარ ყოფ სამჯერ. დაახლოებით 2-3 კვირის შემდეგ მე მგონი უბრალოდ დრო აღარ მახსოვს, როდესაც სხვა ქალაქში მიდიოდნენ, ზღვის პირას ერთი კაცი დაინახეს, რომ თევსა წავდა. და რომ მივიდნენ, მიხვდნენ, რომ იესო ქრისტე იყო, უკვე აღდგარი იესოზე ვიცით, იესო ქრისტეზე. და როდესაც თვითონ იესო ქრისტე თევზი შეეწოდა, აჭამა ამათ მგზავრები იყვნენ ფაქტობრივად. ესეთი კითხვები დაუსვა. სამჯერ აკითხა პეტრეს. პეტრე გიყვარვა რო? კიო, შენიცი უფალო რომ მიყვარხარო. მაშინ ჩემი ბატკნები აძოვეო. გაგზელდა პატარა ისე ჭამე საჭმელს და კიდე ეკითხება პეტრე გიყვარვა რო? კიო უფალო, შენ ხომ იციო რომ მიყვარხარო. მაშინო აძოვეო ჩემი ბატკნებიო. ანუ უკვე ფაქტობრივად წინასწარმეტყველება იყო, რომ როგორც მოციქული უნდა ახალ ბატკნებზე, ანუ ახალ ქრისტიანულ ქრისტიანობაზე მოქცეულ ხალხზე ეზრუნათ როგორც მოციქულებს. მიუხედავად იმისა, რომ პეტრემ უარყო, არც ხო, არ შეხსენებია და ეს გულგატეხილობა პირიქით პეტრეს მთავარი ცხოვრების არსი გახდა, ქრისტიანობა და ქრისტეს. და ძალიან მაგარ ხო იცი პეტრეს ისტორია, რომ როგორი იყო რა, მე ეს ანუ ისიც უთხრა მე იესომ, რომ შენზე დავაფუძნებო მე ქვაკუთხედი გახდებიო პეტრეო და ძალიან მტკიცეთი წავდა ყოველთვის უკვე მე ისეთი რაღაცები გადახდა პეტრეს თავს. ხო და რითი თქვა მინდა იცი ჟანა? აი ჩვენი მსმენელი ვინც გვისმენს ახლა და გვიყურებს, გულგატეხილობაში რომც ჩავარდეთ წმინდა წერილებში ღმერთი ასეთ სიტყვებს ამბობს: ჩემებიო, არ წივებს და ემსგავსებიანო.
Da, ati srato gaosici, ghtis moshishi da morcmoni adamiani. Artsivi saertot. Arts rogor alivlebs etsashi, tsi? Khlebs artsakanaobs faktivrad. Kho, haeris masebs imas. Tbil haeris masebs polobs da tbili haeri kho magla midis. Da es gashlili ftebi rok maglas tsivs artsivs gamidie. Faktivrad saertot is arashtideba zalis kmelo. Zalis, ai livlebs, sheileba saatobit arts gaanzrios ftebi. Da rato sheadara gmertma etsi artsivs tavis morcmone moshishi khalki. Imitor rog mertisgan qoltvis modis madli sikete sikvaruli da es atvobs adamians da rogorc artsivi ai es magla titonat ipans ftis sikharibi mikhdi ekhla me tsamqidiboda es tema dzirpasepu ai megobrobis es dzirpasi urtiertoba ro ახალი მეგობრები რო იპოვე ჟანა მაგალითად ეს სიტბო ხო მოდის შენგან შენგანაც რაღაც სიტბოს რო იგებენ ისინიც ფთების გარეშე დაფრინავთ ხო თქვით მოუწევი აი ღვთის მოშიში ადამიანი არწივს ემსგავსება რომ უკვე სიტბო და სიყვარული თვითონ აფრენს ანუ ასწევს მაგლა ასე რომ გულგატეხილობაში შეიძლება ჩავარდეს ადამიანი მაგრამ მართალიო შვიჯერო წაიქცეს რომ შვიჯერო წამოდგება და უფრო ძლიერად წამოდგება და გაზის ძილი წამოდგება უფრო ილივლივებს ზეცაში ხო აი ეგრე არის ანუ ცხოვრებაშიც ზეცაში იმგაგებით რომ მყარად იქნები რა დიდი ძალისხმევა ვარ აი მე და გიას რატო გულყავს ძალიან ერთმანეთი აი ეს ყველაფერი ცანქვა ერთიანებს შემოგვიდებოდა და რაღაცნაირად ერთი ისა გვაქვს მიზანი ცხოვრებაში ამ ყველაფრის გარეშე ჩვენ არ შეგვიძლია და ახლა მე თვითონაც ძალიან გავხნედი ზუსტად იმ არწივს ავგევარ ფრთებს რო არ ახანავებს ისე რომ დაფრინავს ზეცაში მართლა რა წყალი და რა ისა ყველაფერი გავიწყდება ზუსტად ეს არის სულიწმინდა თბილებო აი ეს არის სხვა კი არაფერი და მადლი სულიწმინდა ეს არის სადაცო ჩემი სახელით ორნიო შეიკრიბებითო და ისაუბრებთო ხო მეც იქავარო იესო 2-3-იო ანუ ორიც კი მოიხსენია ანუ იესო ეხლა ჩვენთან არის ნახეთ ორი ადამიანიც რომ შეიკრიბოდა იესო ახსენო იესო უკვე იქ არის და რა თქმა უნდა სულიწმინდას აქ არის და ეხა გული მიხტუნავებს და ეს არის ზუსტად სულიწმინდა მიხტუნავებს მიყვარხართ ძალიან და არ ვიცი იმედია რომ აი ეს ჩემი ემოცია ჩემი გულის ხტუნაობა და ეს არწივის მაგალითი თქვენც აგაფრენთ ზეცაში თბილებო ძალიან მიყვარხართ და უნდა დამამთავროთ გია გაი იმასახნა გიგი აი რისი თქვა მინდა ხო ჩემო კარგო აი წეგან შესავალი გავაკეთეთ ჩვენი რელიგიური საკითხები რა ჭრილში არის აი ხლა რაც ვილაპარაკეთ არც ერთ რელიგიის არც ერთი როიტ არ არის არაკნინებს ხო არც ერთ რელიგიის სწავლებას არ შეეხო ეს არის თვითონ ბიბლიური ისტორიები, წინასწარმეტყველებები, პერსონაჟები, ვინც ადრე ცხოვრობდნენ და ამაზე საუბარი არავის არ აკრინებს, პირიქით აამაღლებს ყველას, რომ იქ იმიტო დაიწერა. ასე წერია, რომ რაც წინა დაიწერა, ჩვენ სასწავლებლად დაიწერა. რათა ვიყეთო ყველაფერში ჩახედებულიო, რომ გავხდეთ ღვთის მოშიში ერთგული ადამიანებიო. აი მაგიტოა დაწერილი, იმათ მაგალითზე ვსწავლობთ, ჩვენ ანუ აქ ხედავთ ხო ჩვენი ხალხი იყო ხო გია ხო არა მომისმინე არიან დადებითი პერსონაჟები არის მოხსენებული და უარყოფითი და შენ თავს ხედავ მე როგორი ხარ ღმერთმა ვინ მოიწონა და საკია ბიბლია საკია და ვინ არ მოსწონდა მიხვდი და რატო არ მოსწონდა ისიც არის აღწერილი და შენ თავი შეიძლება შეადარო ორივე გმირს აი აქ მოხსენიებულს და დაინახო რომ გამოსასწორებელი გაქვს რამე თუ უკვე კარგ გზაზე დგეხარ და სწორზე ხო მარტო რომელიმე რელიგიის წევრად ყოფნა ავტომატურად არ ხდის სწორ გზაზე მავალს. შეიძლება სწორ რელიგიაში იყო და არასწორადაც ცხოვრო. კი, რა თქმა უნდა. ხდები? კი, კი, კი. და შეიძლება ვიღაცა მცდარ რელიგიაში იყოს, მაგრამ როგორც მუციკულმა თქვა, მათო თავანთ გულის კანონისა ფიცარზე უწერია თვის კანონებიო, ანუ სწორად იქცევა. ღვდელი რო არის 4-2-ია, ძალიან როგულს მეტადიას, აი უზომოდ გულყავს რა ვიცი, ყოველთვის ვიტყვი ამას, ეს არის მართლა ქრისტეს მოწაფეა რა, ესეთი ადამიანი არის. იმანა თქვა, რომ ეხლა შეიძლება სწორ რელიგიაში იყო და რაღაცა სუმოწყენილიო და სუდათრგუნულიო და
სულ რაღაცნაირად ვიღაცა შეიძლება დაულფათ ის არის რა ქვია აღმოსავლური რელიგიები შემახსენი გია თუნდაც ბუდიზმი გა სიტოიზმი უხარია ცხოვრება უხარია ქრისტე უხარია გულში აქ ეს ყველაფერი ჩაწერილი და ეხლა აი შენ დაფიქრდი ის გადა ქრისტე არ უხარი ეხლა იმას აღმოსავლური ნუ აღმოსავლური რელიგიებში არა ცხოვრება უხარია ნუ ხო არის ესეთი რელიგიები გია რომ ქრისტეს წამთ დავუშვათ და არ არის რა ხო არის სხვადასხვა ისა რომ უხარია ქრისტე დავუშვათ და შენ კი ხარ ეხლა სწორ რელიგიაში მართა რელიგიაში მართლმადიდებლობაში მაგრამ მოწყენილი სულ დათრგუნული სულ ისა სულ აი ამ მომენტში ხო იმას მართლა გულში აქვს ეს კანონი ჩაწერილი რა შეიძლება უბრალოდ ისეთ ქვეყანაში გაჩნდა რომ არ არის იქ მართლმადიდებლობა დაუშვათ ხო იცი რა ზიაჟანა დამოკიდებული სწორ რელიგიაში რო იყო და ამავდროულად თუ გიხაროდეს აი მთელი ნიმუში წერია პირველი ფსალმონი ხო სუ პირველი ფსალმონი როგორ იწყება იცი 150 ფსალმონია ასეთი სიტყვებით იწყება პირველი ფსალმონი ხო ნეტარია კაცი, რომელიც არზის აუყიათა საკრებულოშიო. არამეთო მისი გზებიო ყოველთვის კითხულობსო, ღვთის კანონესო, დღე და ღამეო და ესეთი ადამიანიო არ გააოსო ხესო, რომლის ფესვებიცო არისო სულ წყალშიო. არა, არა ჯანა, მომის მე და ეს კაცი გააოსო დინარის პირას დანერგილ ხესავით, რომელიც ფესვები წყალშიაო და მუდამწვანიო. მისი ფოთოლი არასდროს არ დაჭკნება. ნახე, ფესვი სად იყო? წყალში. და წყალს არის შედარებული თვითონ ღვთის კანონი. მეთიც იკვებება ადამიანი. თუ არ ვიცი იყიდა. თუ ჟანა, შენ ღვთის წიგნთან, წერილთან, იმ კანონებთან კავშირი არ აქვს, ხარ უკვე დამხმარი ხე. კი ხარ ხე, კი სწორია ხე რო ხარ ადამიანის სიტყვაზე როგორც მცენარე. მაგრამ თუ კი ვერ ვერიკვებები, ადამიანი ხე არის შედარებული ბიბლიაში. კი, თუ ვერიკვებები. ხო, შოთაშორის ხე შედარებული. ქრისტემაც ხო ხეშია და ადამიანი რო ცუდი ხეზეო, უნაყოფო ხესო, ცულიც ძირში უძებსო, მოჭრიანო, ხო. რომლის ნაყოფიც ის არისო ის გარდა ის რა თქმა უნდა მოსაწონია მოსაწონიაო ან უნაყოფო ხე შედარებულია როგორც უნაყოფო ქრისტიანს რო არაფერს არ აკეთებს ქრისტიანს როშიო და ძაანა და ლეხთა რომ მივიდა და პიდაპი დასწევლა იესომ რა აბა იესოს წევლა მიზღემში აღარ გამოგეღოსო ნაყოფიოშიო და ძაან გაბრაზდა ხო იმიტომ რომ მივიდა და ნაყოფი არ აქონდა და ეს გადატანითი მნიშვნელობითაც არის ადამიანი, რომელიც ქრისტიანულ ნაყოფებს არ გამოიერიშ. აი ხო გითხარი გია, ვერ დავამთავრებთ მე კიდა. წერა რომ ამთავრებდი, რატო შემაწყვეტინ? ახლა მაშინ ვისაუბრო ძაბამონდე. მოგვენაც რაღაცნაირად. მომენტი კი, ამ კანალიზაციასთან ბრძოლაში. არა, მაგრამ კანალიზაცია არა, მანამდეც დახმარებების ისა გქონდა. ხო იცი, ერთ კვირიანი მადონას ამბები ისე ეს დღეს დამირეკა მადონამ. ნინოს პრობლემები, რაღაც რაღაცეები, მადონამ დამირეკა ძალიან კარგად ვაროჟანაო, მომიკითხა. მეთქი დააყენე მადო და ველოდებიო ხარ მოვაო ჩემი ქმრის მაკაციო და დამიყენებსო და უკვე გამზადებული აქვს რაღაც რაღაცები რაც უნდა შეარაკოს მე უნდა ამოგია რომ მეთქი რა თქმა უნდა უნდა გაჩვენოთ ერთი როგორ გაწკიპინებულად ექნება ყველაფერი მადონას ძალიან მიხარია ჩემი საქმე ძალიან მიყვარხართ ჩემო თბილებო გაგვიძე და საუბარი იმიტომ რომ მოგვენატრა ეს ყველაფერი და გისურვებთ რომ იყოთ ისეთი ხეები, რომელიც კარგ ნაყოფს იძლევა და მე ვფიქრობ, რომ ასეც იქნება რა. თბილებო მიყარხართ, ვიყოთ, ვიყოთ, ხო? იყოთ კი არა, ვიყოთ სულ ყველანი, იმიტომ რომ ყოველდღიურად გჭირდება ჩვენ, რომ ზოგჯერ ხოლმე ჩვენი თავიდან უნდა გამოვიდეთ ხოლმე, ნინო იტყვის ხოლმე ამას. ნინო ხო იცი ჩემი ნინო. ხანდახან ხოლმე გამოვალო ჩემი თავიდან და შემოურმე ხოლმე ჩემ თავსო გარედანო, რომ დავინახო რა მაქვს კარგიო და რა მაქვს გამოსასწორებელიო და ვმუშაობო მეო იმ გამოსასწორებელზე რაც ამაქო და ნინო ძალიან მიყვარხარ საყვარელო არ შემიძლია ზოგჯერ ხომი არის რომ ერთი დღე ვერ დაველაპარაკები ორი დღე ვერ დაველაპარაკები და მე ხმას რო გავიგებ ცრემლები მომადგება ხომ ისე მომენატება ძალიან მიყვარს და შემოურბენ ხოლმე ჩემ თავსოთ და შემოურბინოთ ხოლმე ჩვენ თავებს გავიდეთ ჩვენი თავები და
შემოვურბინოთ და დავინახოთ რა გაქვთ. ისეთი და ყოველდღურად ვეცადოთ საღამოთი სანამ დაგწვევით რა გავაკეთეთ დღეს კარგი რა იმიტომ რომ ეს ცხოვრება არის ძალიან მოკლე რომელიც არის ჩვენთვის საჩუქარი მოგცა ღმერთმა რას გავაკეთებთ როგორ მოვიქცევით და რას გავემსახურებთ მომავალში ჩემოთბილებო ეს არის მთავარი ცხოვრებისასრი ეს არის რომელიღაცა მხატვარმა თქვა მთელი ცხოვრება ვხატავდიო ვახანდაკებდიო და ისე გამევიდა ცხოვრებაო ისე გამევიდაო რომ რა თმინდოდა ეს ხანდაკებები და ნახატები ჩემი თავი გამომიხანდაკებინაო ჩემი თავი დამეხატაო შიგნიდანო და გამილამაზებინაო და ცხოვრება ძალიან პატარა არ გაგვეპაროს მიყვარხართ ძალიან გულში მყეხართ და გეფერებით და გემშვიდობებით